ახლოთ ნინო ევგენიძე, მივესალმები დილამ შვიდობის. დიდი მადლობა მოწვევის. ძალიან დიდი მადლობა, უკვე ისეთ სიხარულია ხოლმე ჩემთვის, ახლა ზოგი სტუმარი ისე არჩევს, ზოგი ასე, ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დავიცოთ. მე ორმაგაც მიხარია. ძველ დროს ვიხსენე. აი, და დრო იყო. და ახლა გვიწევს ხო, ყველა შემთხვევაში სასიყარულო თქვენი სტუმრობა ჩვენთან. მინდა გავაგრძელო, ზარი გვაქვს, მოდით მოусმინოთ და გავაგრძელოთ, შემდეგ პასუხი იქნება საჭირო თუ რაც იქნება. დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა. თურნავა გამოდის და ეძახის ამერიკელი ბიზნესმენები სამსი არის საქართველოსში. ალბათ გაჭირებულ ხალხს რო ხედავს ქუჩაში დადიან და გონიოს ყველა ბიზნესმენები არიან, რა ვიცი მე. ეგრე ეძახი რო ალბათ ამერიკელი ბიზნესმენი არ არის საქართველოსში. მე ეგრე ვიცი, მაგრამ თურნავა ეძახის რო სამსი არის საქართველოსში ამერიკელი ბიზნესმენები და ალბათ ქუჩაში გაჭირებულ მოხუცებს რო ხედავს ან ხალხს რო ხედავს ტროტუარზე დადიან ყველა ამერიკელი ბიზნესმენი გონიათ ამ თავრობას, რა ვიცი მე. გმადლობთ ხო ასეთ ისარებით გამოგვაცოცხლებს ხოლმე. კარგია, დილა კი არა და ჩვენი ტელეფონის ნომერი საეთერო არის 2988 327. შეკითხვა არისო, მაგრამ გასაგებია სვენელის აღქმა რაც არის პროცესის და რაც ყველაზე მეტად აწუხებს ჩვენს მოქალაქეებს უმრავლესობას, ეს არის ეკონომიკის მდგომარეობა. ეს იყო კიდევ ერთი მაჩვენებელი, ეს ზარიც თუნდაც და ეს ვიგულისხმე სწორედ რომ არის რაღაც ობიექტური გამოწვევები უმნიშვნელოვანესი ადამიანებისთვის, რომლებმაც შეიძლება ბევრი სხვა საკითხი მათთვის გადაფაროს, იქნება ეს რაღაც პოლიტიკური პროცესები, რომლებსაც ისინი ნაწილი მათი საზოგადოების მონაწილეობს ამაში, ნაწილი არ მონაწილეობს, ნაწილს აწუხებს სასამართლოს დამოუკიდებლობის საკითხი და კლანის არსებობა, მაგრამ იმდენად არა რომ ვთქვათ ეს გამოხატოს დემონსტრაციულად. ეს ორი პროცესი გულისხმობს პანდემიას და ეკონომიკის მდგომარეობას და პერსპექტივა რაც არის სწორედ პანდემიის გამო არ ჩერდება და არ ელოდება იმას, როდის გადაწყდება პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში. როგორ რა არის თქვენი ფიქრი მთელ სამ პროცესში? გუშინ თქვენ ეს მონაწილეობდით, ესწრებოდით კი არა და მონაწილეობდით ამ შეხვედრაში მაიკ პომპეოსთან, სადაც იყო ლაპარაკი სასამართლო საკითხებზე და არა მხოლოდ როგორც მე ვხვდები. რა და შემდეგ ჩვენ ნახეთ ეს გზავნილები ძალიან ბევრისთვის და კი არა რაღაცნაირად ისეთი იყო, ცოტა უცნაური იყო ის ტრანსკრიპტი ბრიფინგის, შინ არს გულისხმობ. ძალიან გულღია, გულწრფელი მკაფიო განცხადებები იმაზე, რომ ჩვენ სწორედაც მოუწოდებთ ოპოზიციას, რომ უარი თქვას ბოიკოტზე, გამოიყენოს ინსტიტუტები, შევიდეს, რადგან მას ნდობა გამოუცხადეს, შევიდეს პარლამენტში, გამოიყენოს ეს ასპარეზი და პლატფორმაც ამისთვის და გააგრძელოს ცვლილებებისთვის ბრძოლა ასე ინსტიტუტებში. თქვენ არ ხართ ამას შეჩეული, მაგრამ ეს არის გზა, რომელსაც ხედავ და არა ბოიკოტი, რომელიც იქნება რაღაცა ნანახი ფილმის ნახვა, რაღაც ისეთი საკმაოდ მკვეთრი წინადადებები იყო. რაღაც განაპირობებს ამას ბუნებრივია. თქვენ და ერთ-ერთი ელჩი იყო იქ სპიკერი ცალსახად შეერთებული შტატების ელჩი, რომელიც საქართველოშია და შორიდან არ აკვირდება და უყურებს ამას. თქვენ თლად ამაში იხარშებით ჩვენთან ერთად. როგორ უყურებთ ამ პროცესს თქვენ თავად? როგორ დაანაწილებდით პრიორიტეტებს დღეს? დია. ქვეყნისთვის და რაში ხედავთ გამოსავალს? ძალიან სტანდარტული შეკითხვა იქნებოდა ამ ვითარებაში და ალბათ ყველაზე რთული. კი ბატონო. მე მგონი სოფომ ძალიან დეტალურად მიმოიხილა რაზე ვისაუბრეთ ამ შეხვედრასთან დაკავშირებით და იმ ნაწილზე გესაუბრებით, რაც ჩემი საუბრის ასე ვთქვათ თავარი ასე ვთქვათ ლაიტმოტივი გახლავთ. ეს გახლავთ თუ რა მნიშვნელობა აქვს იმის ქვეყნისთვის ზოგადად დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებას და იმ პირობებში მოგეხსენებათ, თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, რომ ზოგადად საქართველოს მთელი სიძლიერე იყო იმაში, რომ საქართველო აი ამ რთულ ტურბულენტურ ავტორიტარიანულ ზღვაში ფაქტიურად ჩაკარგული ერთადერთი ნათელი წერტილი იყო, რომლის მოსახლეობის დაახლოებით 80%-ზე მეტი მისწრაფებები იყო დასავლური დემოკრატიული ღირებულებებისადმი და თავისუფლებისადმი სწრაფო. ამიტომ ეს ჩვენ ყოველთვის, ასე ვთქვათ, დამატებით
წონას გძენდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით იმისთვის, რომ საქართველოსადმი მხარდაჭერა ყოველთვის ძალიან მაღალ ნიშნულზე ყოფილიყო და ეს პატარა საქართველო ყოფილიყო იმაზე უფრო მეტი, ვიდრე ესე უკასრო დავხედავ და მისი პატარა ზომა არის. ამიტომ ჩვენთვის მთავარი არის დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება და დემოკრატიული ინსტიტუტების არსებობა. აქ როდესაც საუბარია ინსტიტუტების არსებობაზე, სწორედ ამაზე გავამახვილა ყურადღება, რომ ერთი არაფორმალური მართველის მიერ დღეს ხელში არის ჩაგდებული სასამართლოს ჩათვლით ეს ინსტიტუტები და ის საკითხები, სადაც სწორედ სასამართლოში და ესეთ ინსტიტუტებში უნდა ხდებოდეს, ფაქტიურად არის პოლიტიკური არაფორმალური მართველის პოლიტიკური კონტროლის ქვეშ. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში, სადაც სასამართლო არ არის დამოუკიდებელი, იმ ქვეყანაში, სადაც უცხოელ ინვესტორებს, განსაკუთრებით დასავლელ ინვესტორებს და ამერიკელ ინვესტორებს ისე ექცევიან, როგორც მოექცნენ ანაკლიის სპორტის მშენებლობის შემთხვევაში, როგორც მოექცნენ სხვა ძალიან ისეთი გახმაურებული ცნობილი მაგალითების და кейსების შემთხვევაში, ეს არის სიგნალი იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ნორმალური ინვესტორი, რუსების, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ოლიგარქიული ინვესტიციების გარდა ამ ქვეყანაში არავინ არ შემოვა. ეს არის პრობლემა ამ ქვეყნისთვის. ამიტომაც ვერ იქმნება ახალი სამუშაო ადგილები, ამიტომაც ვერ დავძლიეთ ამდენი წელია სიღარიბე. გასული მოწლის მონაცემებს თუ შეხედავთ, 2020 წელზე არ მაქვს საერთოდ საუბარი. 2019 წლის ბოლოს 35%-ით იყო შემცირებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები საქართველოში, რაც არის კატასტროფული მაჩვენებელი და თუ ჩახედავთ მონაცემებს ინვესტიციების სტრუქტურას, თუ საიდან შემოდიოდა ინვესტიციები, შემოსული ინვესტიციების 70% შემოდიოდა ოფშორული ზონებიდან, 7 ოფშორული ზონიდან, რომელიც ამ 7 ოფშორული ზონიდან 70 კომპანია დაკავშირებული იყო ერთ ქართველ ოლიგარქთან, რომელიც ამ ქვეყნის არაფორმალური მმართველია. ეს არის პრობლემა ამ ქვეყნის და ამიტომაც ვერ მივიწევთ წინ. აი ეს იყო ჩემი, ასე ვთქვათ, მთავარი გზავნილი, რაც მინდოდა მეთქვა და ამასთანავე იმაზეც იყო საუბარი, რომ რა შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრის გზა იყოს. აუცილებელია ამერიკის ლიდერობის როლის გაძლიერება, იმიტომ რომ ამერიკას ძალიან დიდი ინვესტიცია აქვს ამ ქვეყანაში ჩადებული, სასამართლო რეფორმების განხორციელების თუ ეკონომიკური რეფორმების თუ ჩვენი შიმშილიდან გადარჩენის მიმართულებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ისინი ანგარიშვალდებულები არიან თავის ხალხის წინაშე, თუ სად მოხდა ამ თანხების დაბანდება, რომელსაც მთელი 30 წლის განმავლობაში საქართველოს უწევენ და ისეთი დონის დახმარება აქვს ჩვენი ქვეყნისთვის გაწეული, რომ არც ერთი ქვეყანა რო შეკრიბო ყველა ერთად, ამხელა დახმარება ამ ქვეყნისთვის არავის ექნება აღმოჩენილი. ამიტომ ფონზე ჩამოდის სახელმწიფო მდივანი და თქვენ ელაპარაკებით აი გუშინ 2020 წლის 18 ნოემბერს იმას, რაზეც ელაპარაკეთ. ამ ყველაფრის შემდეგ, აი ამ ძალისხმევის მხარდაჭერის შემდეგ, და მერაც დავინახე ახალი, ასე ვთქვათ, აი ამ ტექსტში თქო კიდევ ამბობ, გუშინ ბევრჯერ იყო განხილული არაერთ ეთერში, დავინახე აი ეს, მოდი დავარქმევ სიტყვას გაღიზიანებაც, რომ მიუხედავად აი ამ ეს 30 წელიც ნახსენები იყო, 20 წელიც, ისიც რომ ამდენი ხანი ამ ყველაფერში ჩართულები არიან, ცდილობენ დახმარებას და შემდეგ, მოწოდება ჯიუტი, გამოიყენეთ ინსტიტუტები. დია, მიმართეთ ინსტიტუტებს. ლაპარაკი არის იქ რომ იქ არ არის ნდობა კონკრეტული ინსტიტუტების სასამართლოს თუ ამ კონტექსტში ცესკოს მიმართ და ასე შემდეგ, არ აქვს ნდობა მხარეს რომელსაც აქვს პრეტენზიები, ახლა ვიცით რომ ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები არიან, ვინც ჩივიან გარკვეული ხარვეზების და დარღვევების გამოარჩევნებზე. მაინც ჯიუტად რამდენჯერმე მეორდება, გამოიყენეთ ინსტიტუტები. ბოიკოტი ეს ძველი კინოა. რა არის გასაგებია, რომ მე ისევ იქ ვარ და ზუსტად ვიცი რომ თქვენც რომ გასაკეთებლის უდიდესი ნაწილი საქართველოს ხელშია, სხვას შეუძლია დაგეხმაროს მხოლოდ. დია, აი რაღაცა ჩიხურ სიტუაციას ხედავ და მგონი დაინახეს მათაც. იცით რა არის, მე მოდი ესე დავინახოთ ეს სურათი უფრო გლობალური კუთხიდან, იმიტომ რომ ძალიან ცუდ ვითარება დავხატოთ იმისთვის და მე მოუძებნოთ გამოსავალი რა შეიძლება იყოს. ხო, კი ბატონო, ეს შავი სურათი როგორ გამოიყურება, თიცი, იმის გარდა რომ აქ ჩვენთან პოლიტიკური კრიზისი არის რეგიონში, ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანში,
მოგეხსენებათ ჯარების განლაგება, რუსული საოკუპაციო ჯარების განლაგება ჩვენი ქვეყნის ირგვლივ როგორ არის? და აი ამ განლაგებას აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ემატება დამატებით 2000 რუსული საოკუპაციო ჯარის მეომრები. წარმოიდგინეთ რა და დარჩენილები ვართ მარტო ფაქტიურად ამ რეგიონში. მე ვფიქრობ, რომ მაიკ პომპეოს ეს ვიზიტი იყო ერთგვარი მესიჯი იმისთვისაც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არაპირებს ამ რეგიონის დატოვებას. ამიტომ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ როგორც სახელმწიფომ და როგორც ამ ქვეყნის ხელისუფლებამ, ხო? რით შეგიძლია გაუმკლავდე ამ გეოპოლიტიკურ გამოწვევებს, რომლებიც ისე გადალაგდა ახლა ყველაფერი, რომ ჩვენ ამ დროს სადავართ? ამაზე არ ვიცი მწყობრი პასუხი საქართველოს ხელისუფლებას აქვს თუ არა, ხო ხვდებით? და ამ დროს, როდესაც ერთი წლით წინ უნდა ყოფილიყავით ანაკლიის პორტის მშენებლობაში, რაც უზრუნველყოფდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ უსაფრთხოებას და ასე ვთქვათ რეზილიენს, მედეგობას, რასაც ეძახიან იმისთვის, რომ რუსული საფრთხეების მიმართ გამკლავება უკეთესად შევძლოთ. რაც მოგვცემდა იმის საშუალებას, რომ დასავლეთი და ამერიკის შეერთებული შტატები თავიანთი ტვირთის გადატანას და ამ ჩვენი ფუნქციის შესრულებას ივიღო დამაკავშირებელი ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის, ძალიან ეფექტურად გამოიყენებდა რუსეთის და ირანის გზის გავლით, ხო? ამიტომ ჩვენ ამ დროს ვართ გაჩერებული და არაფერს არ ვაკეთებთ, რომ ეს პროექტი ან წინ წავწიოთ, ან დამატებით სხვა კრიტიკული ინფრასტრუქტურის პროექტებში მოვიზიდოთ უცხოელი დასავლელი ინვესტორები. ვესაუბროთ ამერიკის შეერთებულ შტატებს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების სასწრაფოდ მოლაპარაკებების გააქტიურებაზე და ასე ვთქვათ ძალაში შესვლაზე, იქნება თავისუფალი ასე ვთქვათ გადაადგილების უფლებით, სავიზო რეჟიმით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანუ სხვადასხვა ისეთი ღონისძიებების განხორციელებაზე, რომელიც გაზრდის დასავლეთის მონაწილეობას და ყოფნას ამ რეგიონში და ამ ქვეყანაში, რაც იქნება ინვესტიციების მოზიდვის წინაპირობაც, სამუშაო ადგილების წინაპირობაც, მაგრამ აქ თუ ინსტიტუტები არ იქნა, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს, ანუ დემოკრატიის საბაზისო ინსტიტუტები, მე მგონი ტვიტერის თავის იმაში ტვიტში ესეც დაწერა, რომ იმისთვის, რომ მოგიყვანოთ ფაქტიურად რაღაცა პასუხივით გამოუვიდა ჩვენს ასე ვთქვათ შეთავაზებებზე, რომ რა შეიძლება იყოს აქედან გამოსავალი, გვითხრა, რომ რა არის აქედან გამოსავალი და მე შევეცადე და ჩემმა კოლეგებმა, რომ აგვეხსნა, რომ რა შეიძლება თქვენი უფრო მეტი მონაწილეობა, რა შეიძლება მეტი გეოპოლიტიკური ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. ხო, ანუ მაგაც ვამბობთ, ტვიტზე განაცხადა, რომ იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში შემოვიდეს ამერიკული ინვესტიციები, ორჯერ ვახსენებთ მესამედ. ხო, მესამედ ახსენებთ, რომ კიდე უფრო გასაგები იყოს. ხა, არ ვიცი, დიპლომატიურ ენაზე. კერძო ინვესტიციების შემოსვლა დამოკიდებულია ამერიკული, უწერიათ, რომ ამერიკული კერძო ინვესტიციების შემოსვლა დამოუკიდებელ სასამართლო სისტემაზე. გასაკეთებელია მეტი ჩვენი მხარდაჭერა გრძელდება. და დაგვპირდა, რომ ამ მიმართულებით გააგრძელებდნენ კლავად ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ დახმარებას. ეს იყო მთელი ლაიტმოტივი და მე ვფიქრობ, რომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა, ვინც ამ შეხვედრაზე იყვნენ წარმოდგენილები და მერე მოგეხსენებათ, კიდე ცალკე შეხვედრა იყო საარჩევნო თემაზე არასამთავრობო ორგანიზაციებთან, კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და ჩვენი საელჩოს მხრიდან და USAID-ის განვითარების სააგენტოს მხრიდან, რომ ეს არის პირდაპირი გზავნილი, იმიტომ რომ ვის ენდობა ეს ადამიანები ამ ქვეყანაში, ხო, იმისთვის, რომ ასე ვთქვათ მიუკერძოებელი და ესეთი პოზიციები არსებობდეს და ენდობიან და ამის დადასტურება იყო ეს შეხვედრები, მე ვფიქრობ იმისთვის, რომ უნდათ მოესმინათ კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, იქ არ ყოფილა, რომ რამე ახალი ესმოდათ ჩვენგან ესეთი შტაბეჭდილება, არავის არ დაგვრჩენია, იმიტომ რომ ძალიან კარგად იყვნენ ინფორმირებულები ყველ თითოეული დეტალის თაობაზე. ამ სოფომაც კი აღნიშნა, რომ თვითონაც აქეთ კლანს ეძახდნენ ამ სასამართლო სისტემაში არსებულ იმ მანკიერ. ბუნებრივია ეს გაწვიცნობიერება მათი კონკრეტულად არჩევნებში და კონკრეტულად ამ საარჩევნო პროცესში, აი ამ ფაზაში რო ავიღოთ საპარლამენტო არჩევნებში, ძალიან დიდი ინვესტიცია ჩადო შტატებმა, ინვესტიციას გულისხმობ სწორედ აი ამ პროცესებში, რაც უკავშირდებოდა არჩევნების ტექნიკურ მომზადებას, მასზე დაკვირვების წარმოებას, მობილიზაციას, მეტი ძალის მიცემას სამოქალაქო საზოგადოებისთვის, ამას გულისხმობ, რა თქმა უნდა, და არაპოლიტიკური რომელიმე მხარის დაჭერას და ამ ტიპის ჩართულობას სწორედ იგივე USAID-ის ხაზით და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო წამოწყებული ჯერ კიდევ მაშინ, როცა დაპირება საზოგადოებას და მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებას პროპორციულ სისტემაზე გადასვლისა ჯერ კიდევ მართალი ეგონა.
და ამის შემდეგ შეიცვალა, მაგრამ ეს პროცესი და დახმარება და მხარდაჭერა არ შეწყვეტილა. მთელი ის, რაც თქვენ ახლა ისაუბრეთ, ზარი გვაქვს, მოდით ვნახოთ რას ისი თქმას ურს მსმენელს. დილამშვიდობის, გისმენთ, თუ დაგველოდეთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. მიესალმებით თქვენს თემას და კალბატონი ნომეთქვენთან ერთ შეკითხვა მაქვს. თვითონ პომპეუმაც კარგად იცის, ხო? თუ როგორ გადააგდეს ამერიკელებმა ამერიკელები რუსეთუნე ოლიგარქის ხელისუფლება. რამდენი ელაპარაკა, რამ პრემიერ-მინისტრის ჩაიყვანა, ხო, ხო, ხო. და არაფერს არ ხედავს. კარგი, კარგი, კარგი. ეხლა უკვე რა ხდება? ბოლსკი გვეუბნეოდა წლის ასაკის. ამერიკა რომ მოინდომეთ, ამერიკას 200 წელი დასჭირდაო. რემდეოდა თქვენ რა 50 წელიწადში კიდე თუ ამერიკული სტანდარტებიო? კითხვა რომ დასოთ ისე. ხო, მეორე, არჩევნების წინ კობულია გიორგი და გიორგი ხელაშვილი აფიარებდნენ იაპონურ მოდელს. იაპონიაში 63 წლის შემდეგ არ შეცვლა ხელისუფლება, რომელიც არის საკონსტიტუციო უმრავლესობა და ყავს დიდი ოპოზიციაო. ამაში თუ თუ არაფერი არ არისო ჩვენთან ესე რატო უნდა მოხდეს? კითხვა დასოთ, თუ შეიძლება არ გვიდეს ციტატები მოსოს. ბატონო ნინო ოლიგარქიულ კლასს, ხო, ოლიგარქიულ კლასს, როცა მათთან ლაპარაკი გავს კერის ღეჭვას, კერა რომელიც საჭმელი არ არის, ხო? არ გაჩვობს, ღეჭა, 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 ღეჭა და არ ღებს. მათთან ლაპარაკი კერის ღეჭვა და ვერ გამოდიან რუსული კრიმინალური კლანის ღირებულები რა ლაპარაკობს? ხო, არ ვიცი. ხო, ის რა გასაგებია. ხო, კითხვა იყო ეს. მე ვფიქრობ, რომ აქ, რა თქმა უნდა, ყველანაირი მშვიდობიანი გზებით ხერხდება ხოლმე ცივილურ საზოგადოებაში და დემოკრატიულ საზოგადოებებში ესეთი წინააღმდეგობების გაწევა. რა თქმა უნდა, ყველანაირი ინსტიტუტები უნდა გამოვიყენოთ, დემოკრატიული ინსტიტუტები და მშვიდობიანი პროტესტის ყველა, ასე ვთქვათ, მომიტინგეს აქვს ამის უფლება კონსტიტუციით გარანტირებული, რომ ეს უფლება გამოიყენოს და ამაში დასაძრახს ვერაფერს ვერ ხედავ, უბრალოდ რა ვიცი, ხა მე 30 წელი და 200 წელი იმის 200 წელს შეიძლება ქვეყანა აღარ გქონდეს. ეხლა თუ არ მიიღო ჩვენმა პოლიტიკურმა კლასმა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომ კონსენსუსის გზით შეიძლება რაღაცეების მიღწევა. აქ არ არის საუბარი, რომ მარტო ერთმა უნდა დარწმოს ან მარტო მეორემ. აქ არის კონსენსუსზე საუბარი, იმიტომ რომ მართლაც მე მგონი საკმარისი დროა იმისთვის გასული, რომ მნიშვნელობა არ აქვს ეს ხელისუფლებაში იქნება თუ ოპოზიციაში. აი ამ თანამშრომლობით, კონსენსუსის გზით მიღწევით და ქვეყნის უკეთესი, ასე ვთქვათ, მომავლის დაპირებით უნდა იყოს ესეთი შეხვედრები. ძალიან რთული იქნება, დარწმუნებული ვარ, გაუსაძლისიც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ყოველას ერთი ქვეყანა გვაქვს და რაღაცნაირად ყველამ უნდა შევძლოთ. პირველ რიგში ეს მთავრობის წარმომადგენლებს ეხება, იმიტომ რომ მათა აქვს პასუხისმგებლობა ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღების. დიახ, კი ბატონო, ამიტომ პირველ რიგში მათი პასუხისმგებლობა ამ პროცესში რამდენად იქნებიან კონსტრუქციულები და მოწოდებული ქვეყნის უკეთესი ინტერესებისთვის. სვენელია კიდევ დილამშვიდობის, გისმენთ. დილამშვიდობისა. გამარჯობა ხალბატონო ნინო. გამარჯობა. დაუშვათ ანაკლიაზე რუსეთის მუქარას ყურადღება არ მივაქციეთ. თქვენ ხომ ნახეთ, რომ ჟანია დაიბარა პუტინმა, ხო? ჩვენ დაუშვათ ახალ კონფლიქტში გავებით, თუნდაც სეპარატისტული რეჟიმის მხრიდან. რომელი ინვესტიცია შემოვა ანაკლიაში ან საქართველოში? უნდა გითხრათ, რომ ცხინვალის რაგზას აირჩევდით? იქ თრუსოს ხეობას წართმევით. რაგზას აირჩევდით თქვენ? ხო, აი რა, კი ბატონო, არ გაძლევს ის კაცის საშუალებას კონფლიქტს გიქმნით. და რა უნდა ქნა? თქვენი აზრით. რა ქნა და უნდა სხვა რასაც უნდა მიხედო, ხო? ხვდებით რომ ანაკლიას არ გიშვებთ ის კაცი და რა უნდა ქნა? და მითხარით, აი თქვენ რა უნდა რას იზავთ? რა გააკეთა მაგალითად სომხეთმა? აი რა რა შეძლო? ვერაფერიც ვერ შეძლო. იგივე მოგვივა ჩვენც. ხო, ესე ზუსტ ერთ-ერთი პარალელი არ არის სომხეთსა და საქართველოს შორის ესეთი ტოლობის ნიშანს. ვერ დავსვამდი უსაფრთხოების კუთხით და პრიორიტეტების არჩევის კუთხით თუნდაც და საინტერესო სამსჯელო კი იქნება. დიდი მადლობა ამ ზარისთვის. ხო, მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ხა თუ იმაზე რო ვეფიქრათ ჩვენს წინაპრებს ან 21-ე საუკუნეში გიორგიან წუხელიძეს რატო უნდა გაეწირა თავის ქვეყნის თავისუფლებისთვის თავი და ებრძოლა ბოლო სისხლის უკანასკნელ წვეთამდე ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, არ ვიციათ თუ კითხავდა ეხა რომელიმე რუსის გენერალს ამის თაობაზე, ცოტა არ მაქვს ამაზე წარმოდგენა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენთაგან ის ვალია, რომ დავიცვათ ჩვენი თავისუფლება, რა დონეზე შევძლებთ ამის გაკეთებას და პირველ რიგში დიპლომატიური საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით, მშვიდობიანი გზებით, რა თქმა უნდა. და ამისი არაერთი მაგალითი არსებობს, როცა
ქვეყანა გაერთიანებული და კონსოლიდირებული არის ერთი მიზნის გარშემო, რომ შეინარჩუნოს ეს თავისუფლება და არა რუსი ოლიგარქების და პუტინის რეჟიმის მიმართ რაღაცა კოჭების გაგორებით, ხო? მე ვფიქრობ, რომ შედეგი აბსოლუტურად მისაღწევია, ვერავინ აღუდგება წინ დამოუკიდებელი თავისუფალი ქვეყნის ძალისხმევას იყოს თავისუფალი ქვეყანა. ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული და საერთოდ არ არის ერთი სიტყვაც კი პათეტიკა ამაში, ამიტომ მესმის, ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან. და როცა ლაპარაკი, აი თქვენ ხაზე გავუსვით, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი გზითო. და ეს მშვიდობი ალბათ ხაზგასასმელი ისიც, რომ ეს მშვიდობიანი გზა არ ნიშნავს უფრო იოლ გზას, არამედ ბევრად უფრო რთულია. და ბევრად უფრო მეტი სამუშაო არის და მე რო არ მოგატყო, ცოტა ვერ ვხედავ, რომ მთელი ამ 8 წლის განმავლობაში არსებული ხელისუფლება იმისთვის, რომ ქართული საქართველო ყოფილიყო საერთაშორისო, ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკის დღისწესრიგში, რამე ძალისხმევას წევდა ამ მიმართულებით და ჩემი აზრით ეს ძალიან დიდი შეცდომა იყო ამ ხელისუფლების და დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში ეს არ გააგრძელებენ. ხო, როგორ უნდა მოგვატყუოთ არც კი ვეთ. ხო, რავი, ეს სპეცი სიტყვის მასალად. და აი რა შეკითხვა მაქვს მე, სულ რამდენიმე წუთი გრჩება დასრულებამდე საუბრის. დღეს გვაქვს აი კონკრეტული დღეის ერთი რაც განგრძობითი და რუტინული სიმძიმე არის ქვეყანაში, ის უკვე ვთქვით, ორი პარალელური რამ და დღეს გვაქვს აი კონკრეტული ორ დღეში არის მეორე ტურები მაჟორიტარულ ოლქებში. არ არის გამორიცხული დღეს იყოს თქვა, ეს ვივარაუდე, რა თქმა უნდა, მე არავინ მაპარებს ანგარიშს ამაზე, მაგრამ ვარაუდობ უბრალოდ, რომ დღეს იყოს მორიგი რაუნდი, მაგალითად აი შეხვედრის ფასილიტატორების მონაწილეობით ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის. არის ძალიან კონკრეტული სიტუაცია და გამოწვევა გვაქვს იმისთვის, რომ რაღაც ამ პროცესში არ გაიჭედოს ქვეყანა და აი ამ პოლიტიკურ მას დაპირისპირებას არ დაეხარჯოს იმაზე მეტი ენერგია და რესურსი, ვიდრე ეს იმსახურებს ამას. არ ვიცი, რამდენად სწორად ვამბობ. როგორ ხედავთ თქვენ ორივე მხარეს, რამდენად ადეკვატურად ესმის ის რეალური ვითარება ქვეყანაში, რაც არის, პრობლემები რაც არის და ის რაც ელოდება ქვეყანას სრულიად ობიექტურად, თუ კი ყველაფერი ისე გაგრძელდა, როგორც დღეს არის, გულისხმობ პანდემიას და გულისხმობ ეკონომიკის მდგომარეობას, რომელიც არ აქტიურდება პირიქით, ხომ? უფრო და უფრო მეტი პრობლემა ემატება მას. და დაემატება კიდე უფრო მეტი პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ უცხოური დახმარებების რესურსი უკვე ამოწურული არის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაგვიჭირდება დამატებით რაიმე რესურსების მოზიდვა კიდე ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ გასაანალიზებელია რამდენად ეფექტურად დაიხარჯა ის თანხებიც, რაც იყო გამოყოფილი, რამდენად მოხმარდა იმას, რომ ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა რაღაცა დონეზე შენარჩუნებულიყო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გლობალურად, იმიტომ რომ ყველა გაჭირვებაშია და რამდენად ექნებათ, ანუ მეორე შანსი კიდევ რო კიდე დაგვეხმარონ 2 მილიარდი დოლარი, ცოტა ძნელი წარმოსადგენია ჩემთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი დაფიქრება გმართებს იმ ნაბიჯების გადასადგმელად, რაც უახლოეს მომავალში გველოდება და გველოდება პანდემიის კუთხით ძალიან რთული კიდევ დამატებით ერთი თვე. თქვენ ბრძანეთ მოლაპარაკებების თაობაზე, მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი გუშინდელი შეხვედრის გამოძახილით, რომ არჩევნებში მონაწილე ადამიანებს ჰქონდათ, უნდა ჰქონოდათ შესაძლებლობა იმისი, რომ გაესაჩივრებინათ თავიანთი გადაწყვეტილებები, მაგრამ ვინ ანუ ის გადა ის ოქმები თუ ასე ვთქვათ, რაც გააკეთეს კიდევაც, მაგრამ განუხილულად მოხდა, ანუ არცეთი დაკმაყოფილება არ მოხდა ამ მიმართულებით. ეს იქონიებდა, არ იქონიებდა რამე ზეგავლენას, ყოველ შემთხვევაში რაღაცა ნდობას მაინც გააჩენდა და ეს პროცესიც რო არ გაიმართა, ანუ მაშინ რა აზრი აქვს ამ ინსტიტუტების არსებობას? ხო ხვდებით, თუ ყველაფერი ერთი ადამიანის არაფორმალური მართველის ხელში არის, მაშინ არჩევნებსაც რა აზრი აქვს? ანუ ამოდის პოზიციას შედით იმ წილად, რა წილად, რა წილად გაქვთ ოფიციალურად? ხო, ეხლა გამოსავლის ძიება მართლა ანუ იყოს, უნდა იყოს მთავრობის და ხელისუფლების მხრიდან წარმოდგენილი, რომ მოახერხონ ისე, რომ როგორ რა უნდა შეესთავაზონ ისეთი ოპოზიციას, რომ მოხდეს მათი პარლამენტში შეყვანა. მათზე არის ეხლა უკვე, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღების და ეს გადაწყვეტილების მიღება ძალიან მალე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდი გველოდება და ამ რთული პერიოდის ერთად გადატანა სჭირდება კონსოლიდაცია ეროვნული ძალების. იმიტომ რომ კორონაც არ გახლავთ ერთი რომელიმე
ასე თქვა, მთავრობის ან პარტიის კუთვნილება ყველას გვეხება და ყველას პრობლემის გამკლავება სჭირდება ეროვნული კონსენსუსი და მთავრობა არის პასუხისმგებელი ამ კონსენსუსის შექმნის და ასე თქვა კონსოლიდაციისკენ ნაბიჯების გადადგმის მიმართულებით. სხვა გამოსავალს ფაქტიურად მე ვერ ხედავ რა უნდა გადაწყვეტო. დღეებზე ალაპარაკე, დღეებში უნდა მოხდეს ეს გადაწყვეტო. თითოეულ დღეს და თითოეულ საათს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ამ ქვეყნის სახე გადავარჩინოთ, როგორც მართლა იმ დემოკრატიული კუნძულისა, რომელიც აი ამ ავტორიტარების ზღვაში მართლაც ყოველთვის იყო რაღაცა ნათელი წერტილი. ამიტომ მთავრობის პასუხისმგებლობა პირველ რიგში ეს სახე შეუნარჩუნოს ამ ქვეყანას. სვენელი არის და არ გავაცილოთ, კი დასრულდა ჩვენი დრო, მაგრამ მოუსმინოთ დილა მშვიდობის. გამარჯობა, ქალბატონ ნინო, თქვენ სტუმარს მივესალმები. მან ეს გიორგი ანცუხელიძე ახსენა. ნუ რა თქმა უნდა ტრაგედია იყო ეს ომი და მისი სიკვდილიც ტრაგედია. ზოგადად გმირის ფენომენი მე მესმის. ადამიანმა შეიძლება თავი გასწიროს ერთმა, მაგრამ გადააჩინოს ან ქვეყანა, ან ადამიანების ჯგუფი, მაგრამ არადროს მთელი ერი არ უნდა წავიდეს, აი ასეთ არ უნდა ქონდეს მთელი ეს იმის საჭიროება, რომ წავიდეს ასეთ გმირობაზე რა, იმიტომ რომ მე ესე მგონია, რომ ჩვენ ძალიან ვართ აი ერთი ორი დღის წინაც დავრეკე და ძალიან ვართ ჩვენ კონცენტრირებული რუსეთთან წინააღმდეგობაზე და ჩვენ უნდა ვიყოთ კონცენტრირებული, მე ესე მგონია, განვითარებაზე. აი 30-მა წელმა ჩემ თვალწინ გაიარა და ჯერ კიდე მაშინ საბჭოთა კავშირი ინგრეოდა. მახსოვს, რომ ძირითადად ვიყავით აი როგორი სიტუაცია იყო. რაც მეტად ვაგინებდით რუსეთს, აი კრემლის აგენტი და ამ დროს ბალტიისპირეთი, მიუხედავად იმისა, რომ სათავეში ყავდათ კომუნისტები, აი ლანსბერგისი, ბრაზაუსკასი. განა მათი წინააღმდეგობა თქვენ ნაკლები გონიათ ვიდრე ეკონომიკურ თეორი. მათი წინააღმდეგობა ნაკლები იყო და არის რუსეთის მიმართ. ისინი დღემდე ყველაზე წინახაზე არიან. მათქმევინეთ რომ დაასრულეთ, კი ბატონო. კონცენტრირებული დრო აღარ გვაქვს ეკონომიკური თეორიების შექმნაზე. ანუ აი ჩვენ ვართ ქართველები ზედაპირული ადამიანები, ჩვენ ვართ ფორმაზე და არა შინაარზე კონცენტრირებული. ჩვენთვის მაგალითად ახლა მთავარი, აი სულებით მეორე ხარისხოვანი გამოა რუსეთა წინააღმდეგობა, ჩვენ თუ ვიქნებით საქართველოს სიმაღლეს და აი პრობლემებს რაც შეეხება მთავარი აი ეს ეკონომიკა განათლება რომ დაასრულოთ რაღაცნაირად. დიახ, დრო აღარ არის. კარგი, ბოდიში, კარგი. დიდი მადლობა. განა არჩევანი აქვს საქართველოს. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, საქართველოს არჩევანი პირველ რიგში უნდა იყოს ნებისმიერი ესეთი შემოტევისთვის და რუსეთის წინააღმდეგობის გასაწევად. პირველ რიგში ყველაზე დიდი პასუხი ჩვენგან არის, რომ აგრძელებ რეფორმების პროცესს ყოველას მიმართულებით და ამით პასუხს აძლევ და აჩვენებ, რომ შენ უკეთესი ქვეყნის აშენება შეგიძლია და ამსხრევ მის მითებს, რომ ჩვენ ერთი პოსტსაბჭოთა ჩამოქცეული ქვეყანა ვართ, ზუსტად ისეთი, როგორიც რუსეთი არის. მაგრამ როცა შენი ხელისუფლება არც ერთი მიმართულებით, არც ერთ რეფორმას არ ახორციელებს, რომელიც წინააღმდეგობას გაგვაწევინებს, გააძლიერებს ჩვენს ინსტიტუტებს და შესაძლებელს გახდის, რომ გაუწიოთ წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ძლიერ ინსტიტუტებს შეუძლიათ მშვიდობიანად გაუწიონ წინააღმდეგობა რუსული ზეგავლენების და რუსული შემოტევების გაძლიერებას ამ ქვეყანაში. ეს არის მთავარი, რომ რეფორმების პროცესი დაპაუზდა და გაჩერდა ამ ქვეყანაში. ეს არის მთავარი პრობლემა. ამიტომაც ვერ უმკლავდებით რუსული შემოტევებს, ასე ვთქვათ, და ზეგავლენის გავრცელებას ამ ქვეყანაში. აი ეს მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა, ხო მე მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ამ თლად არჩევანი არ არის, ის დაუპირისპირდა თუ არ დაუპირისპირდა რუსეთს და თუ არ დაუპირისპირდები, ისიც თავისთვის წავა და წამოწობა დაიძინებს. სხვა რეალობა არის. ძალიან დიდი მადლობა მსმენელს ამის გაზიარებისთვის. წუხვა რომ გადაცემის გადაჭარბება მოგვიწია, ანუ ბოლოს დაგვეწია ამ თემით. ძალიან დიდი მადლობა ნინო ევგენიძეს, დიდი მადლობა ჩვენს აუდიტორიას, მსმენელსა და მაყურებელს რადიო თავისუფლების დილის საუბრები. დღეს ამით დავასრულეთ. წამოყევით ინტერნეტში რადიო თავისუფლება მოძებნეთ. მე გემშვიდობებით ხვალამდე.